ღერს აკაშვილის განცხადება მის შეფასება არის მხოლოდ ცალსახა ერთ მნიშვნელოვანი ის არის ყალგასული პოლიტიკოსი ეგ 2014 წლიდან გვემოქრება რომ იქნება რევოლუცია იმდენ ტყუილს იძახის რომ მე არ მგონია რომ მისი გუნდის წევრებისთვისაც იყოს უკვე მოსახერხებელი ადამიანები ფიქრობ პირიქით რაც უფრო მალე განთავისუფლდებიან სააკაშვილისგან შეიძლება კიდე რაღაც წარმატებაზე, მცირე წარმატებაზე იყოს.